პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ვარლამ ციკლაურთან ერთად. მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს, გამოშვებაში ნახოთ. პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრს ელოდებიან პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. საქართველოში ვიზიტამდე ევროპული საბჭოს პრეზიდენტი აზერბაიჯანს ეწვია. პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრს მოუსმენეს ხდომაზე ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს, მათ შორის პრაიდკვირეულის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ განხორციელებულ ღონისძიებებს განიხილავენ. ნათია სონგულაშვილი შემოგვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციის ერთმა ნაწილმა ბოიკოტი გამოაცხადა, დღევანდელ რიგარეშეს ხდომას ოპოზიციის სრული შემადგენლობა დაესწრება. მათი ნაწილი ჯერ საკანონმდებლო ორგანოში არ მოსულა. ამ დროისთვის ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა მხოლოდ ლევან იოსელიანმა და ბუნებრივია მისი კითხვები უკავშირდება 5 ივლისს განვითარებულ მოვლენებს. რაც შეეხება მართვალ გუნდს, საპარლამენტო უმრავლესობას აქვს სამი ძირითადი კითხვა: რამდენად იყო წინასწარ ორგანიზებული ძალადობა ჟურნალისტებზე, ასევე რამდენად იყო შესაძლებელი წინასწარ აღკვეთა ძალადობის და კითხვები ასევე უკავშირდება სამართალ დამცველების რეაგირებას. მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციას უნდა მივცეთ საშუალება დასვას ყველანაირი კრიტიკული შეკითხვა. პრინციპში მე მაინტერესებს და თუ ამაზე პასუხი ვერ მივიღე, რასაკვირველია, მექნება შეკითხვა: ორგანიზებული რამდენად იყო ეს თავდასხმა, საკმაოდ ისეთი ბრუტალური, სადისტური თავდასხმა ჟურნალისტებზე? რამ განაპირობა? ხო არ იყო ამის უკან წინასწარი მოლაპარაკება, რათა შედეგი მიგვეღო ის, რაცა გვაქვს? მთავარი კითხვა მაინც არის ის, რომ 5 ივლისს დილით, მართალია, მე მგონი უკვე ყველა თანხდებით, რომ ეს იყო მოულოდნელი ძალადობის აქტი ჟურნალისტებზე, თუმცა მაინც საინტერესოა მოისმინოთ ჩვენ მინისტრისგან, რამდენად შეიძლებოდა ამ რისკის წინასწარ შეფასება, ერთი, და მეორე, რამდენად მოხდა დროულად ამაზე რეაგირება, რა იყო ობიექტურად შესაძლებელი და რა არ იყო შესაძლებელი. მნიშვნელოვანი ფორმატი იქნება საიმისოთ, რომ რაც კითხვები არსებობს საზოგადოებაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ან უშუალოდ იმ მოვლენებთან დაკავშირებით, რომელიც უშუალოდ 5 ივლისს განვითარდა, რასაკვირველია, ყველა ამ საკითხის ირგვლივ ნათელი უნდა მოეფინოს. კითხვები, რა თქმა უნდა, იქნება დაკავშირებული იგივე პრევენციასთან დაკავშირებით და საპრევენციო ღონისძიების განხორციელებასთან დაკავშირებით, რომ 5 ივლისს ჰქონდა აი სამართალდამღოების პრევენციის მიმართულებით, და მეორე, რა თქმა უნდა, ბლოკი კითხვებისა, რომელიც დაკავშირებული იქნება მიმდინარე სამართლებრივ რეაგირებასთან. რატომ ვერ უზრუნველყო პოლიციამ 5 ივლისს მშვიდობიანი მოქალაქეების დაცვა? რატომ ვერ უზრუნველყო პოლიციამ 5 ივლისს ჟურნალისტების დაცვა? და რატომ ვერ აღკვეთა ეს თავდასხმები, რომელსაც ჩვენ ხედავთ, რომ მთელი დღის მანძილზე მიმდინარეობდა? შინაგან საქმეთა სამინისტროს ყავს საკმარისად დიდი რაოდენობის თანამშრომელი, საკმარისი აღჭურვილობა, საკმარისი ტექნიკა, რომ ამ ყველაფერზე მოეხდინა სწრაფი და ეფექტური რეაგირება. რიგგარეშეს ხდომა 12 საათზე დაიწყება. პირველ რიგში დეპუტატები დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე იმსჯელებენ. 2 საათზე არის დაგეგმილი უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენა და ვახტანგ გომელაური სწორედ 2 საათიდან უპასუხებს დეპუტატების კითხვებს. მადლობა, ნათია სონგულაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ალექსანდრე დარახველიძის განცხადებით, 5 ივლისს აქციის მონაწილეებისგან ჟურნალისტებზე თავდასხმა მოულოდნელი იყო. მისივე თქმით, მას შემდეგ, რაც ჟურნალისტებზე თავდასხმა განხორციელდა, მოხდა გეგმის გადაწყობა. ამის შესახებ მან შაბათის ქრონიკაში განაცხადა. ძირითადი არსი იყო ის, რომ მას შემდეგ, რაც დაიწყებოდა პრაიდ გადაღებულია, როდესაც წინა დღეს დაიგეგმა ღონისძიება, რა თქმა უნდა, შედგა შესაბამისი გეგმა, და ამ გეგმის ძირითადი არსი იყო ის, რომ მას შემდეგ, რაც დაიწყებოდა პრაიდის ღონისძიება, ის კონცენტრირებული ძალები, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ დღისათვის ყავდა მობილიზებული, უნდა ყოფილიყო გადასროლილი კონკრეტულ იმ ლოკაციაზე, საიდანაც დაიწყებოდა რისების მარში. დიახ, პრაიდი. შესაბამისად, ჩვენ რუსთაველის გამზირზე, სადაც კონ დემონსტრანტები იყვნენ შეკრებილი, ყავდა ის რაოდენობის საპოლიციო ძალები გამოყვანილი, რაც მსგავსი ტიპის აქციების მართვისთვის ხდება ხოლმე მობილიზება. თუმცა ეს ჯგუფი მოულოდნელად გახდა აგრესიული, დაიწყეს კარვების დაშლა და ჟურნალისტებზე თავდასხმები. ანუ ამ, ასე ვთქვათ, ამ განვითარებას ნამდვილად არ უნარელოდა. მას შემდეგ, რაც დაიწყო ჟურნალისტებზე თავდასხმები, ბუნებრივია მოხდა გადაწყობა იმ გეგმის, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს წინასწარ ჰქონდა შემუშავებული, და
ხდებოდა დარეზერვებული ჯგუფებიდან კონკრეტული მასის გამოყოფა, გადაადგილება იმისათვის, რომ ეს წარადობა აღგვეკვეთა. Რა თქმა უნდა, ეს არ იყო სწრაფი და ეფექტური, ვერ იქნებოდა, იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ პროაქტიულად გიწოდა რეაგირება მომხდარ ფაქტებზე და მთელი ქალაქის მასშტაბით უამრავ ლოკაციას, დაახლოებით 20 ლოკაციაზე გადავისროლეთ ჩვენ ჯამში ის რაოდენობა მოსამსახურების, რაც იმ დღეს ყავდა გამოყარი. ალექსანდრე დაარახველიძე ალტინფო საქმეზე განმარტავს, რომ საგამოძიებო უწყებამ გამოძიება პირველად 29 ივნის დაიწყო, მაშინ როდესაც სოციალურ ქსელში პრაიდის წინააღმდეგ ძალადობრივი მოწოდებები გაჟღერდა. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გამოძიების ირგვლივ იმედის ეთერში ისაუბრა. Პირველი გამოძიება, რომელიც ამ ტიპის საქმეზე დაიწყო, ეს იყო, თუ არ ვცდები, 29 ივნის, როდესაც სოციალურ ქსელში გავრცელდა ერთ-ერთი პირის მოწოდება, რომ პრაიდის მონაწილების მიმართ გამოყენებული იქნებოდა ქვები, ეგრეთ წოდებული რაგატები და ასე შემდეგ. ჩვენ იმ დღესვე დავიწყეთ გამოძიება და მათ შორის ალტიფოს ხალხი იყო დაკითხვაზე მისული გამოძიების ფარგლებში. ჩავატარეთ უკვე ჩხრეკა ამოღება, სადაც თუ არ ვცდები 17 პირის საცხოვრებელ სახლში და მათ საოფისე ფარში ჩატარდა ჩხრეკები და არაერთი მშობელი. უამრავი ნივთი იქნა ამოღებული, თუნდაც სხვადასხვა ტიპის კომპიუტერები, მეხსიერების ბარათები, მათ შორის რაციები, ცეცხლსასროლი იარაღი, რეგისტრირებული ცეცხლსასროლი იარაღი და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ერთია, როცა კონკრეტული ერთი ძალადობის ფაქტი ძიებს უწყება, სადაც გადაღებულია და ჩანს კონკრეტული მოძალადე ძალადობის ფაქტი და ასე შემდეგ, ბუნებრივი ამ მიმართულებით გამოძიება შედარებით მარტივია, მაგრამ რა თქმა უნდა, თავის სტანდარტს მოითხოვს, მაგრამ ორგანიზება, ეს ცოტა რთული საკითხი არის, ბუნებრივია, უფრო მაღალი სტანდარტებით მტკიცებულებია საჭირო, საჟელიც მეტია და ეს საბამისად სამინისტროს მართებს, რომ უფრო მეტი მტკიცებულები მოიპოვოს. ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ძალადობის მუქარით უკანონოდ ხელი შეშლის ჯგუფური ძალადობისა და ძალადობის მუქარით დევნის ფაქტებზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ 19 პირი უკვე დააკავა. როგორ მუშაობს საგამოძიებო უწყება 5 ივლისის საქმეზე ძალადობის ორგანიზატორების დადგენაზე და რა კითხვები ჰქონდათ გამომძიებლებს ალტინფოს წევრებთან? მარიამ ოშხნელი მუშაობს თემაზე და სიუჟეტს ნახავთ ზუსტად 9 საათზე იმედის კვირაში. წარმოუდგენელია, რომ პოლიციამ შეგნებულად დაუშვა ის, რომ 6 ჟურნალისტი ძალიან მძიმე დაშავებულიყო. ამის შესახებ ქრონიკაში ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ მამუკამ დინარაძემ განაცხადა. მისი თქმით, დაპირისპირებული მხარეები 5 ივლისის პოზიციების დათმობას არ აპირებდნენ. ასევე მისი განცხადებით, ორივე მხარეზე სახელმწიფოს მოქმედებების არეალი უნდა გაფართოვდეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა უწყება, ვისაც ეს ევალებოდა, ემზადებოდა 5 საათისთვის, ძალიან რთული მომენტისთვის. და ეს რთული მომენტი რამდენჯერმე ჩვენ გაფრთხილების სახით გახმოვანებული ჰქონდა, რომ არ იშლის ერთი ბნელი მხარე. ჩემთვის ეს არის ერთი მედლის ორი ბნელი მხარე. ერთი ბნელი მხარე არ იშლის თავისას, რომ უნდა გადაეღობოს, უნდა რა ვიცი, ცემოს თუ რა მიზნებიც ჰქონდათ, აღარ აქვს მნიშვნელობა და მეორე ბნელი მხარე არ იშლის იმას, რომ მაინც და მაინც ჩემი უფლების რეალიზაციას თუნდაც დამხობილა მთელი ქვეყანა, ესეც რომ მოყვეს, მე ამას არ მოვიშვი და მაინც და მაინც რუსთავეზე უნდა ჩავიარო და რაც არ უნდა საკრალური იყოს ქართველი ქალისათვის თუ კაცისათვის ეს რუსთაველის გამზირი, მე აი ამ პრაიდის ეგრეთ წოდებული მარშით უნდა ჩავიარო მაინც და მაინც ამ დროს, მაინც და მაინც რუსთაველზე. ეს არის ორი ბნელი მხარე, რომელიც ასაზრდოებს ერთმანეთს და პრობლემას უქმნის ამ ქვეყნის განვითარებას. პარლამენტთან მედიის მიერ ორგანიზებული საპროტესტო აქცია გვიან ღამე დასრულდა. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი ვახოს ანაიას განცხადებით, პარლამენტში შინაგან საქმეთა მინისტრის ვიზიტის პარალელურად მედიის წარმომადგენლები საკანონმდებლო ორგანოსთან შეიკრიბებიან. აქციის ორგანიზატორების მხრიდან ითქვა ისიც, რომ თუ საქმე მაიდნამდემივა, ისინი ამ ბრძოლაში გაიმარჯვებენ. ამ განცხადებებს უკვე მოჰყვა გამოხმაურება მართველი გუნდის მხრიდან. საქართველოს ძირითადი ნაწილი 80% ევროინტეგრაციას, ევროატლანტიკურ ინტეგრაციას უჭერს ხარს. თუ მაიდნამდე მივა აქ საქმე, ჩვენ ამ ბრძოლაში გავიმარჯოთ, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება არის ჭკვიანი. მათ უნდა დახატონ როგორც ეს ველური მასა, მოძალადე მასა, რომელიც მოსაკლავად დაძნავს ხალხს, მაგრამ ამისთვის საპატრიარქო მაგროვა ხალხი და 2000-ზე მეტი ვერ შეაგროვა. წარმოიდგინე და ამომს მოვიგებთ, უბრალოდ მიზანი არის რომ მინიმალური მსხვერპლით მოვიგოთ, ესო მე აი საქართველო მაინც გახდება და ევროპული ოჯახის ნაწილი. უბრალოდ ჩვენი ამოცანაა რომ მინიმალურად დაზიანდეს სახელმწიფო ამ გზაზე.
სიმწირე მხარდაჭერის და გაგების საზოგადოებაში განაპირობებს ესეთ რადიკალურ განცხადებებს. Სხვერპლი, სისხლი, თავად აი ამ ოპერატორის გარდაცვალების თემის გამოყენება ისევე როგორც ადრე თქვათ იყო მცდელობები მაქარაშვილის და ძმათამისნი იყვნენ ამაში ჩართულები, რომ ახალგაზრდა ადამიანების სიკვდილი გამოეყენებინათ თავის პოლიტიკური მიზნებისათვის. აი ეს რეალობა დადგა ეხლაც და რასაკვირველია სცენარი ძველია. სისხლის მოთხოვნა, სხვერპლის მოთხოვნა და რადიკალიზაცია პროცესების, რათა იქნებ ყურადღება მიექციონ საერთაშორისო თანამეგობრობის. ამ ქვეყანაში არეულობას, დესტრუქციას, რომელიც აწყობს მხოლოდ ერთადერთ ქვეყანას, ეს არის რუსეთი, ასეთ ქმედებებს ქართული ხალხისგან მხარდაჭერა არ აქვს და ამიტომაც განწირულია მათი ამგვარი განცხადებები იმისთვის, რომ უბრალოდ დაძაბონ საზოგადოება, შექმნა რაღაც შტაბეშტილებები, თავი მოაწონონ მიხელ სააკაშვილს, რომ თითქოს აქ რაღაც რევოლუციას ახდენენ. სინამდვილეში მან პასუხი მიიღეს გუშინ იმ მიტინგზე, როდესაც ხალხმა მოძრაობა შეაქცია. მედიას ამოფარებული პოლიტიკოსები, ადამიანები, რომლებიც გამოვიდნენ სტუდიებიდან პარლამენტის წინ მხარდამჭერების შეკრიბეს, პოლიტიკურ სცენაზე ავიდნენ და ხელისუფლებას ულტიმატუმებს უყენებდნენ. Radikaluri opozitsia akhla im satelitma medie sashualebebma chaanatsules, romelta miznebits da amotsanebits politikuria. Temaze tsotne gegechkoris spetsialur reportajs nakhavt Imedis kuirashi zustat 9 saatze. Პოლიციის ინსტიტუტის დაკნინება საკუთარი ვიწრო პოლიტიკური მიზნებისათვის, ახალისებული თავდასხმა და შეურაცხყოფა სამართალდამცველების მისამართით. სააკაშვილი თამაშის წესებს არ ცვლის. ქვეყნიდან გაქცეული მიხელ სააკაშვილი მითითებებს იძლევა და აქტივისტებს დაუმორჩილებლობისკენ უბიძგებს. თემაზე ანი გუმბერიძის სპეციალურ რეპორტაჟს ნახავთ დღეს იმედის კვირაში ზუსტად 9 საათზე. Полициям було 20 დღეში ნარკოდანაშაულისთვის 28 პირი დააკავა. ამოღებულია 1 კილოგრამზე მეტი სხვადასხვა სახის ნარკოტიკი. გამოძიები დადგინდა, რომ დაკავებულები ნარკორეალიზატორები სისტემატურად ახდენდნენ ნარკოტიკული საშუალების უკანონო რეალიზაციას. დანაშაული 8-დან 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ ალექსანდრე დარახველიძემ შაბათის ქრონიკაში არც უარყო და არც დაადასტურა, რომ გუშინ ფონიჭალაში ჩატარებული სპეცოპერაცია ლექსოლაშქარავას საქმეს უკავშირდება. ცნობისთვის, პოლიციამ გუშინ ფონიჭალაში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად რამდენიმე პირი დააკავა. საქმე ამ შემთხვევაშიც ნარკოდანაშაულს ეხება. ვინ დააკავეს? ბოდიში ვინ დააკავეს? ვინ დააკავეს ქალბატონო? დააკავე და აი მის შული დააკავე. ავად კოფი ბიჭი იყო. რა საქმიანობდა ეს ადამიანი? შეიძლება გასატანა. რატომ დააკავე? ვერ მოჩარა მე რა? აბე რომ მიდიხარ ხარი? აი და ფოტოგრაფ ვერა, ფოტოგრაფ. ორლემა თანა ფუთა. ეს შენი დაკნავა კეთე. ვინ არის ეს ადამიანი? ეს არ ვიცი, მე აკაური არა ვარ. ნარკოტიკებზე და ა? ის ფაქტი. რა ხალხი მიდის და მეც მინდებდივარ არ ვიცი. ვინ არის ეს ადამიანი? 52 დეპუტატისთვის უფლებამოსილების შეჩერებასთან დაკავშირებით პარლამენტი სავარაუდოდ დღეს იმშელებს. გარდა ამისა, დღევანდელ სესიაზე უნდა გაიმართოს ცესკოს თავმჯდომარეობის კანდიდატის კენჭისყრა. იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა ცესკოს თავმჯდომარის პოსტზე გიორგი კალანდარიშვილის კანდიდატურას გაუწია რეკომენდაცია. მეგი ნარსავიძე შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. მეგი, მიიღებს თუ არა ოპოზიცია მონაწილეობას კენჭისყრის პროცესში? ოპოზიციის ნაწილი პროცესს გასაუბრების ეტაპზევე გაემიჯნა ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ბეჟაშვილი. იყო ის ადამიანი, რომელმაც ხდომა დატოვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე, როცა უნდა დაწყებულიყო გასაუბრება და აღნიშნა, რომ მისი პარტია ამ პროცესში მონაწილეობას არ მიიღებდა. ნაციონალური მოძრაობის პოზიცია უცვლელია. ისინი ამბობენ, რომ ეს პროცესი არის ფარსი და კენჭისყრაში მონაწილეობის მიღებას არაპირებენ. დღეს, რაც შეეხება მართველი გუნდის პოზიციას, ქართულ ოცნებაში ამ განცხადებებს აფასებენ, როგორც მორიგ დესტრუქციულ ქმედებას. დღეს მართველი გუნდის
კომისიის წევრებმა ასევე ისაუბრეს კანდიდატზე გიორგი კალანდარიშვილზე, რომელსაც იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა, რეკომენდაცია გასცა. ისინი ამბობენ, რომ გადაწყვეტილება კომიტეტმა მისი გამოცდილებიდან გამომდინარე მიიღო. მაყურებელს შევახსენებ, რომ ახალი კოდექსით აუცილებელი არის, რომ თავმჯდომარის და წევრების არჩევა მოხდეს. მაღალი ქვორუმის წინააღმდეგ შემთხვევაში კი მათი არჩევა მოხდება 6 თვით. ისევე როგორც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებთან, ცესკოს პროცესმაც, თავმჯდომარის პროცესმაც აჩვენა, რომ ქართული ოცნება არ ჩება იმ შეთანხმების ერთგული, რომელიც დაიდო საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით. შესაბამისად, ეს კალანდარიშვილის არჩევაც თუ დანიშნათ, ამ შემთხვევაში არის ერთი დიდი ფარცი ქართული ოცნების მხრიდან, რომელსაც ჩვენ, რა თქმა უნდა, არ დაუჭერთ მხარს და არ მივიღებთ მონაწილეობას ამ პროცესში. მნიშვნელოვანი არის, რომ ცესკოს თავმჯდომარეს ჰქონდეს მთლიანად ოპოზიციური სპექტრის მხარდაჭერა. მათ შორის საზოგადოებისთვის ეს ადამიანები იყვნენ ცნობილები და საზოგადოებაშიც ჰქონდეთ მხარდაჭერა. ამ ეტაპზე ასეთი კანდიდატი ვერ იქნა შემოთავაზებული კომისიის მიერ. ამას თავისი მიზეზიც აქვს, იმიტომ რომ არ შეიტანეს ადამიანებმა განაცხადი ესეთმა ტიპის კანდიდატებმა. და აქედან გამომდინარე, თვითონ სისტემის მიერ შემოთავაზებულ კანდიდატს როგორი კარგიც არ უნდა იყოს, მასზე თუ ვერ შედგა პოლიტიკური კონსენსუსი, ჩვენ ხარს ვერ დაუჭერთ. ჩემზე ძალიან დადებითი შთაბეჭდილება მოახდინა ორივე კანდიდატურამ, რომელიც წარმოდგენილი იყო, მართლაც ძალიან ღირსეული კანდიდატები იყვნენ, თუმცა მათგან მაინც ხანგრძლივი გამოცდილების გათვალისწინებით მივანიჭებდი უპირატესობას კალანდარიშვილს. ამ პროცესთან მიმართებაში ძალიან დესტრუქციული, აი უარგუმენტო დესტრუქციული დამოკიდებულება ჰქონდა გამოვლენილი ოპოზიციას. ასეთ ფონზე მაინდამაინც დიდი მოლოდინები არ მაქვს. არა იმიტომ, რომ რაიმე ნაკლოვანება ჰქონდა პროცესთან, თვითონ კანდიდატი არ იმსახურებს ნდობას, არამედ მათთვის, ვინც არ უნდა იყოს შემოთავაზებული, თუ ის არ იქნება უშუალოდ მათ მიერ კონტროლირებადი, მათთვის სასურველი არ არის ასეთი კანდიდატის არჩევა. პარლამენტმა სავარაუდო დღეს უნდა იმსჯელოს ასევე 52 დეპუტატისთვის უფლება მოსჭრილების ვადამდე შეწყვეტის საკითხზე. საუბარია იმ დეპუტატებზე, რომლებიც 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნების შედეგების გაპროტესტების მიზეზით სხდომებს არ ესწრებოდნენ. მათი საკითხი, თითოეული დეპუტატის საკითხი ინდივიდუალურად უნდა გავიდეს კენჭისყრაზე. მადლობა, მეგინ არსაუძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში ვიზიტამდე ევროპული საბჭოს პრეზიდენტი აზერბაიჯანს ეწვია. შარლ მიშელს აეროპორტში აზერბაიჯანის ვიცე-პრემიერი და სხვა ოფიციალური პირები დახვდნენ. ვიზიტის ფარგლებში მიშელი ქვეყნის პირველ პირებს შეხვდება. მანამდე ევროპული საბჭოს პრეზიდენტი სომხეთს სტუმრობდა, სადაც პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელს შეხვდა. მხარებმა რეგიონში არსებული ვითარება და თანამშრომლობის გაღრმავების საკითხები განიხილეს. ახლა კი გავიგოთ, როგორი ეპიდვითარება საქართველოში. დღეს ქვეყანაში COVID-19 კიდევ 1286 ადამიანს დაუდასტურდა, გამოჯანმრთელდა 1701. ვირუს ბოლო 24 საათში 13 პაციენტი ემსხვერპლა. რაც შეეხება მსოფლიოში კორონავირუსით გარდაცვლილთა რიცხვმა 180 მილიონ 700 000 გადააჭარბა. ვირუსმა 4 მილიონზე მეტი ადამიანი იმსხვერპლა, 173 მილიონზე მეტი კი გამოჯანმრთელდა. COVID ინფიცირებულთა რიცხვით მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს, მეორე ადგილზე ინდოეთია, მესამეზე კი ბრაზილია. ევროპაში ყველაზე მეტი ინფიცირებული საფრანგეთს ჰყავს, ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი კი დიდ ბრიტანეთში ფიქსირდება. ბრიტანეთის ჯანდაცვის მინისტრს, რომელსაც კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის ორივე დოზა აქვს გაკეთებული, კორონავირუსი დაუდასტურდა, ინფორმაციას BBC აფრთხილებს. მინისტრის განცხადებით, ის თვითიზოლაციაშია გადასული, მსუბუქი სიმპტომები აქვს და თავს მხნედ გრძნობს. მან წინა დღეს შეხვედრა გამართა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან, ჯერჯერობით უცნობია, გადავა თუ არა ბრიტანეთის პრემიერი თვითიზოლაციაში. საფრანგეთში COVID რეგულაციების გამკაცრებას აპროტესტებენ მედიცინის მუშაკების სავალდებულო ვაქცინაციისა და ეგრეთ წოდებული ჯანმრთელობის ბარათების შემოღების წინააღმდეგ. პარისსა და ქვეყნის დიდ ქალაქებში ათასობით ადამიანი გამოვიდა. საფრანგეთის მთავრობა აცხადებს, რომ ახალი რეგულაციების მიზანი კორონავირუსის დელტა ვარიანტის გავრცელების შეჩერებაა, რომელიც ქვეყანაში პანდემიის ახალი ტალღის რისკს ზრდის.
ევროპაში წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 160-მდე გაიზარდა. დასავლეთ გერმანიაში სტიქიას 143 ადამიანი ემსხვერპლა, ასობით კი დაკარგულად ითვლება. სტიქიური უბედურების ზონიდან ათასობით ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. 27-მდე გაიზარდა წყალდიდობის შედეგად დაღუპულთა რიცხვი ბელგიაში, მაშველები ათობით დაკარგულს ეძებენ. ესპანეთში კი ტყის ხანძარს ებრძვიან. კოსტა ბრავას რეგიონში 90-მდე სახანძრო ეკიპაჟი და სახანძრო თვითმფრინავებია მობილიზებული. ცეცხლი კაპდეკარეუს ევროპულ პარკში გაჩნდა და 400 ჰექტარი ფართობზეა გავრცელებული. ახლო მდებარე რაიონებიდან 200-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია განხორციელდა. ახლა კი კვლავ საქართველოს სამეთაურო საშტაბოს სწავლება ბასიანი 2021 დასრულდა. სწავლების დასკვნით ფაზა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-მაიორი გიორგი მათიაშვილი გაეცნო. სწავლება მიზნად ისახავდა საბრძოლო მოქმედებებისა და თავდაცვითი ოპერაციების წარმოების დროს აუცილებელი კომპონენტების დახვეწას. სწავლების ყველა ფაზა ნატოს კოლექტიური წვრთნებისა და სწავლების სახელმძღვანელოს დირექტივების მიხედვით განხორციელდა. სწავლება გაიმართა სრულად ნატო საქართველოს ცნებისა და შეფასების ცენტრში და შესრულდა ყველა ის სასწავლო დავალება, რომელიც გამოვლენილი იყო დაგეგმარების განმავლობაში. პირველი ქვეითი ბრიგადის შტაბმა წარმატებით გაართვა თავი ყველა იმ დავალებას, რომელიც აუცილებელი არის საბრძოლო ამოცანების შესრულებისათვის. თავდაცვის სამინისტროს სტრატეგიული კომუნიკაციებისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის მიერ ორგანიზებული მედია სწავლება ღირსეული პასუხი 2021 დასრულდა. სწავლებაში მონაწილე მედიის 16 წარმომადგენელი დახურვის ცერემონიალზე ჩაფხუტებით და ჯავშან ჟილეტებით აღჭურვილი პირდაპირ საველე პირობებიდან დაბრუნდნენ. მათ ღირსეული პასუხის 2021 წარმატებით დასრულება თავდაცვის მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძე მიულოცა და სერტიფიკატები გადასცა. სწავლების მიზანიც სწორედ არის პროპაგანდის წინააღმდეგ, დეზინფორმაციის წინააღმდეგ ცნობიერების ამაღლება. მაქსიმალურად მიახლოებულ საველე პირობებში ჟურნალისტები ცდილობდნენ რეალურ გამოწვევებთან გამკლავებას. ძალიან მომიწონა ის პრაქტიკული და თეორიული სავარჯიშოები, რომელებიც ამ კვირის განმავლობაში შევასრულეთ და ნამდვილად დატვირთული და გამოსადეგი ინფორმაცია იყო ის, რომელიც ამ დღეების განმავლობაში მივიღეთ. ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთ საწყობს გვიანღამით ცეცხლი გაუჩნდა. ადგილზე ოპერატიული სამუშაოების შედეგად ცეცხლის ლიკვიდირება სახანძრო სამაშველო ჯგუფებმა მალევე შეძლეს. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. შავი ზღვის დაბინძურების გამო პანამის დროშის ქვეშ მცურავი გემი 65,000 ლარით დაჯარიმდა. გემს თავისუფალი ნაოსნობის უფლება ჯარიმისა და გარემოსთვის მიყენებული ზიანის თანხის გადახდის შემდეგ მიეცემა. აღნიშნული ფაქტი გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტისა და სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა გამოავლინეს. ვანის არქეოლოგიური მუზეუმი გამოფენას მასპინძლობს. გამოფენაზე წარმოდგენილია არქეოლოგიური მასალა ანტიკური ქალაქის პომპეის არქეოლოგიური პარკიდან. ღონისძიებაზე მისულ სტუმრებს ისტორიული ეპიზოდებისა და უძველესი ნამუშევრების ნახვა შეეძლებათ. გამოფენა საქართველოს ეროვნული მუზეუმისა და საქართველოში იტალიის საელჩოს ორგანიზებით იმართება. პომპეის გამოფენის გახსნა ძალიან დიდი მოვლენაა ყველა ჩვენთაგანისთვის. ეს ადასტურებს იმას, რომ ჩვენ გვაქვს ნდობა ძალიან მაღალი რანგის საერთაშორისო ინსტიტუციების. ჩვენ გვაქვს ძალიან მდიდარი კულტურული მემკვიდრეობა, რომელიც წარმოდგენილია ვანში, რომელიც არის როგორც ჩვენი ისტორია, ასევე არის ევროპის ისტორია. ვანი მასპინძლობს სწორედ იმიტომ, რომ ეს ორი ქალაქი ძალიან ჰგავს ერთმანეთს თავის ტრაგიკული ბედით და თავის დიდებულებით და სწორედ სიკვდილთან დამოკიდებულებითაც. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს იმის უნიკალური შანსი, რომ პომპეის ნივთები არამხოლოდ ამ დარბაზში ვიხილოთ, არამედ უკვე მუდმივ მოქმედ გამოფენაზე, სადაც ისინი ძალიან ორგანულად ერწყმის
ვანის აღმოჩენებს. Molto felice oggi. Ამ პროექტზე დიდი ხანი უმუშაობდით. მოხარულები ვართ, რომ შეგიძლიათ დაათვალიეროთ. პომპეის არქეოლოგიური პარკიდან ჩამოვიტანეთ კედლის მოხატულობები, ყოველდღიური ცხოვრების ამსახველი ნივთები, საუველირო ნაკეთობები და ისინი ისე არის წარმოდგენილი, რომ შეგიძლიათ პარალელი გაავლოთ ამ ორ უძველეს ქალაქს შორის. კანის 74-ე საერთაშორისო კინოფესტივალის გამარჯვებული ფრანგი კინორეჟისორი ჯული დიუკორნო გახდა. ოქროს პალმის რტო მას ფილმისთვის ტიტანი გადაეცა. წლის საუკეთესო რეჟისორად ლეოს კარაქსი დაასახელდა ფილმისთვის ანეტი. საუკეთესო მსახიობ კაცად ლენდრი ჯინსი აღიარეს. საუკეთესო მსახიობი ქალის ტიტული კი რენატე რაინსვემ მოიპოვა. Le grand prix est attribué à Asghar Fahari. ასეთი იყო ახალი ამბები 11-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს სერტილიჯიზე. ქრონიკა კი მოვლენების განვითარების შესაბამისად დაგიბრუნდება პირდაპირ ეთერში. დროებით.